წვიმამ თუ დაუშვა რუხი ალქნები ძვლებში გამიჩდება ნესტი და მერე ნუ გაიოცებ იმას თუ კი მიაგნებენ პოეტის თითები ადრე დაბერებულ მაჯის არტერიებს პულსის მოსასინჯად პირჯვარ გადაწერილ ტევნის საძირკველში ქარმა ყველა ფურცელ ციფრი მოაგლიჯა და უთავბოლობის მუზა დამიგეშა მდგავარ თავდახრილი ვიცდი ჩემი ლოცვით დეამპარტაუნება თვე თავად ამიმხედრდეს ახლა შენს ბაგეებს ისე ფრთხილად ვკოცნი როგორც ქრისტიანი კოცნის ტაძრის კედლებს წუხვალ ვერ დაგხვდები მოსულ სახლის კართან ზეცამ თუ დაუშვა რუხი ალქნები რადგან შენს ქუჩაზე გზა რომ გაგინათო ყველა ლამპიონზე ბევრად გვიან ვქრები წვიმამ არაყივით რობა ამომხადა ღრუბლებს მახეთქებენ ქარის შეგირდები ადამიანების მსგავსად მარტო ხარ და ადამიანების მეტად შეჭრა.